Ყოველ წლის 9 მაის ევროპის ქვეყნები ევროპის დღეს აღნიშნავენ. ევროპის დღეს აღნიშნვის ტრადიცია საქართველოში 2004 წელს ჩაეყარა საფუძველი და მას შემდეგ ევროპის დღისადმი მიძღვნილი მრავალი საინტერესო ღონისძიება გაიმართა. 1950 წლის 9 მაის პარიზში საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რობერტ შუმანმა გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკასა და ევროპის სხვა სახელმწიფოებს მიაწოდა იდეა შეექმნათ მშვიდობიანი ინტერესებით გაერთიანებული თანამეგობრობა. ასე დაიწყო ევროკავშირის მშენებლობა. მოგვიანებით 1995 წელს ევროკავშირის ლიდერების მილანის სამიტი დროს გადაწყდა, რომ 9 მაისი ევროპის დღედ გამოცხადებულიყო. ამ დროსთან დაკავშირებით ზუგდიდში რამდენიმე ღონისძიება გაიმართა. ზუგდიდის ნომერ 1 საჯარო სკოლის ეზოში შეკრებილ საზოგადოებას თავდაპირველად ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის რეგიონალური ოფისის უფროსი გაბრიელ ვონ ჰორნი მიესალმა და დღევანდელი დღეს მნიშვნელობაზე ისაუბრა. Ევროკავშირის დღეს არამარტო ზუგდიდში, არამედ მას აღნიშნავენ მთელ მსოფლიოში. ამ დღესთან დაკავშირებით ჩვენ დავგეგმეთ სხვადასხვა სახის ღონისძიება. ერთ-ერთ მათგანს წარმოადგენს ტურნირი ფრენბურთში. ასევე გვაქვს დღის ვიქტორინა, რომელიც მოიცავს სხვადასხვა სახის კითხვარებს და ბავშვებს აქვს შესაძლებლობა, რა თქმა უნდა, წერილობით გასცენ ამ შეკითხვებს პასუხი. და შესაბამისად გამარჯვებულებისთვის არის დაგეგმილი სხვადასხვა სახის სიმბოლური საჩუქრები. აგრეთვე თქვენ ხედავთ, რომ არის სხვადასხვა მაგიდები, სადაც დგანან ჩვენი თანამშრომლები და შეძლების დაკვირვებით ისინი იძლევიან, ასე ვთქვათ, ინფორმაციას ჩვენი სამსახურის შესახებ. Მოგვიანებით ევროკავშირის სადამკვირვებლო მისიის უბდიდი საველე ოფისის მონიტორები სპორტულ ღონისძიებაში ჩაერთნენ. ხელბურთი უცხოელებთან ერთად ადგილობრივებმაც ითამაშეს. ბენდმა ზუგდიდი ევროპის დღესთან დაკავშირებით საკუთარი რეპერტუარი წარმოადგინა. ჩატარდა ვიქტორინაც, სადაც მონაწილეებმა ევროკავშირის მისიასთან დაკავშირებულ რამდენიმე კითხვას გასცეს პასუხი და სიმბოლური საჩუქრებიც მიიღეს. ევროპის დღისადმი მიძღვნილი ღონისძიებები დილის 10 საათზე დაიწყო და 3-ზე დასრულდა. დღესვე ქალაქის ტერიტორიაზე ევროკავშირისა და საქართველოს დროშები გამოიფინა. We'll be right back.